ეკონომიკის ექს-მინისტრი გამომძიებლის შეკითხვებს მოდულის შენობაში დაახლოებით 4 საათის განმავლობაში პასუხობდა. გამომძიებას შეკითხვები ვერაქობალიასთან ქართულ ბანკის გაკოტრების საქმესთან დაკავშირებით ჰქონდა. დაკითხვას ყოფილი მაღალჩინოსნის ადვოკატიც დაესწრო. გოგი და გაბაიძის განცხადებით ბევრი უაზრო კითხვა დაისვა და გამომძიების მხრიდან ადგილი ჰქონდა ფსიქოლოგიურ ზეწოლას. ვერაქობალიამ დაკითხვის დაწყებამდე გამომძიებასთან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვა. ეხება ქართულ ბანკს, ქართულ ბანკის ქონებას, ჯერჯერობით გამოძიება მიმდინარეობს, ამიტომ უფრო დეტალურად ვერ მოგიყვებით შეკითხვების შესახებ, მაგრამ როგორც იცით, 4 საათი ვიყავით და დაკითხვა ამ ეტაპზე დასრულდა. მოწმის სტატუსით დაიკითხა, იყო რაღაც კითხვები, მაგრამ მე ვფიქრობ, ბევრი უაზრო კითხვები დასვეს და ფსიქოლოგიური